ქალაქი ძალიან მნიშვნელოვანი თემა გვინდა. შემოვიყვანოთ ჩვენს ეთერში. ასაკის მატებას მეტნაკლებად ყველა ადამიანი განიცდის. განიცდის თავისებურად. ზოგიერთ ახალგაზრდობის წლები ენატრება. ახალგაზრდა ჯანსაღი სხეული, უშრეტი ენერგიით და მიმზიდველობით, მე მგონი ყველას მოგწონს ეს. და პლასტიკური ქირურგიის თუ სხვადასხვა პროცედურების წყალობით თითქოს შესაძლებელიც კი გახდა გარკვეულწილად ასაკზე გამარჯვება. მაგრამ ამჯერად მეცნიერება სრულიად გასაოცარ რამეს გვპირდება. ექსპერტები ამტკიცებენ, რომ სიბერის დამარცხება შესაძლებელია. Ну, ძალიან მაგარი ამბით შემოგვიერთა თეო მჭედლიძე, ჩვენი ჟურნალისტი, რომელთან ერთადაც ჩვენი სადებიუტო ეთერში შედგება დილანშიდობის. მოგესალმებით, მეგობრებო, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და კი, დღეს უნდა ვისაუბროთ დაბერებაზე. ალბათ, რაც ადამიანი არსებობს, აი იმის მერე ებრძვის ამ პროცესს, ხო, წლების მატებასთან ერთად. და საუკუნეების განმავლობაში სხვადასხვა მეთოდს იყენებდნენ იმისთვის, რომ წლები არ დატყობოდათ, შედარებით უფრო ახალგაზრდები ყოფილიყვნენ, ჯანსაღებიც არა მხოლოდ ვიზუალურად, არამედ შინაგანად მეტი ენერგია ქონოდათ და ასე შემდეგ. და ჯერ კიდევ მაიასტომებში, შუმერებში, სკვითებშიც კი არსებობდა გარკვეული რეცეპტები, რის მიხედვითაც ისინი აი ამ ახალგაზრდობას იხანგრძლივებდნენ. აი სკვითებზე ვსაუბრობდით ჩვენ და ვახსენოთ მაშინ რა ჰქონდათ მათ ასეთ მეთოდად. ბალახებს იყენებდნენ ამისთვის, ნაყენებს ამზადებდნენ და ასევე სხვა მეთოდებიც ჰქონდათ იმისთვის, თქვათ, ეს იქნებოდა საფენები, ჭრილობების შესახორცებლად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფიტოთერაპიას მიმართავდნენ. კი ბატონო, სკვითები, ხოჩა? მიმართავდნენ და იცი რა, მხოლოდ მამაკაცები და დიდგვაროვნები ქალებს არაკარებდნენ ამ მეთოდს, იმიტომ რომ სხვა ხალხებშიც გავრცელდება. რავი, ჩემი ყველაფერი ჩანდა. ანუ გამრავლებენო ქალები სხვა ხალხებშიო, მოკლედ და ვაი, მხოლოდ მამაკაცები და დიდგვაროვნები მიმართავდნენ ამ მეთოდს. ოსმალეთის იმპერიაში მაგალითად ვერცხლის მასაჟორებს იყენებდნენ იმისთვის, რომ კანს ახალგაზრდობა შეენარჩუნებინა და ასევე ისტორიაში ძალიან ცნობილია კლეოპატრას თავის მოვლის მეთოდები. ეს იყო რძიანი აბაზანები და ჟანგმიწას იყენებდა ბლოკების ღაწების შესაფაკლად, რო ჯანსაღი ერიქონოდა და ასევე ტუჩსაც ისომდა აი ამ ჟანგმიწას. მოგვიანებით ალბათ აი ასეთმა თავის მოვლის მეთოდებმა ადგილი დაიმკვიდრა ხალხურ ამბებში, იმიტომ რომ დღესაც ბევრი იყენებს აი ამ ხალხურ მეთოდებს ახალგაზრდავებლად, ჯერათ ამის ადამიანებს და საკმაოდ ბევრი მიმდევარი ყავს, მაგრამ ეს ზაზათელიას საწინააღმდეგო შეხედულება აქვს. დღეს გამიხილავდი ერთ-ერთ ხალხურ მეთოდს და ესე თქვა, რომ არანაირი მექანიკური პილინგი რაღაცებს ნუ დაიტან სახეზე. სახეზე, ხო, ჭადის ფქულზე იყო, მე მგონი საუბრად მეგრელებს ძალიან უყვართ. ასე ხო? ჭანად გურჩევნია. ან ღომის ჩასაზრელა. მოკლედ, შეიძლება ითქვას, რომ აი ამ ხალხურმა მეთოდებმა, შემდეგ უკვე კოსმეტოლოგია წარმოშვა, შემდეგ უკვე წარმოშვა, ვთქვათ, ესთეტიკური მედიცინა, პლასტიკური ქირურგია განვითარდა და დღეს უკვე აი სულ სხვა მოწოდების სიმაღლეზეა ეს ყველაფერი. მეცნიერი ბატონი დევიდ სიკლერი, რომელიც ჰარვარდის უნივერსიტეტში არის გენეტიკის მიმართულებით პროფესორი, წლებია უკვე ცდებს ატარებს თაგვებზე და ის ამტკიცებს, რომ მას შეუძლია დაბერების პროცესის შებრუნება, ანუ დაბერებული ორგანიზმი გააახალგაზრდაოს. ახლა ეს როგორ ხდება? ეს ხდება სპეციალური ცილების საშუალებით და რა თქმა უნდა ქიმიური ნაერთების საშუალებით. თუმცა აი ეს პროცესი რომ წარმოიდგინოს საზოგადოებამ, ეს არ არის თქვათ აი დაბერებული ერთიანად უცებ გამოცოცხლდეს. აი სხვადასხვა მიმართ, კი ბატონო, არის იცით როგორ, აი მაგალითად მხედველობა დაქვეითებულ ბრმათაგვებზე ჩაატარა ეს მეთოდი და მათ მხედველობა დაუბრუნდათ. ასევე იყო ერთ-ერთი მაგალითად ტვინის გაახალგაზრდავება და ასევე იყო კუნთოვანი ქსოვილისთვის ფუნქციის დაბრუნება და თირკმელებისთვის ფუნქციის დაბრუნება. ანუ ეს ყველაფერი თუ სწორად დაინერგება მედიცინაში, ანუ ეთიკის ნორმები ყველგან არსებობს, ხო? ამ შემთხვევაში ალბათ ძალიან ბევრი დაავადების დამარცხებაც იქნება შესაძლებელი. არ მხოლოდ ჯერჯერობით რააზია საუბარი რა მიდგომაზე მეთოდიკაზე. ჯერჯერობით ეს იქნება სამომავლოდ, ეს იქნება მედიკამენტური საშუალება, გამოიყენებენ ამისთვის ეპიგენომს და გამოიყენებენ ქიმიურ ნივთიერებებს. თუმცა ბატონ დევიდი მეცნიერი ამბობს იმას, რომ დაბერ
ჩვენება ეს არ ხდება, იმიტომ რომ თქვათ უჯრედების ზიანდება, ეს ხდება იმიტომ რომ უჯრედები კარგავენ თავიანთივე დნმ-ის წაკითხვის ფუნქციას და თუკი ჩვენ გარედან მივაშველებთ გარკვეულ საშუალებებს, თაგვების შემთხვევაში მაგალითად ადამიანის კანის უჯრედი იქნა შეყვანილი გენომი და ამის ხარჯზე დაიბრუნეს თაგვებმა მხედველობა, ხო? და მეცნიერები ამბობენ რომ აი თუკი გარედან მივაშველებთ ჩვენ რაღაცა საშუალებებს ამ შემთხვევაში გარკვეულწილად გარკვეული ორგანოების თუ კანის თუ მხედველობის აღდგენა იქნება შესაძლებელი. თუმცა ჯერჯერობით დაახლოებით 10 წელია ეს კვლევა მიმდინარეობს მხოლოდ თაგვებზე. არსებობს უკვე შედეგები, მაგრამ იმისთვის რომ ეს გადავიტანოთ თქვათ ახალგაზრდავებაზე ადამიანებში, ამას სჭირდება ძალიან დიდი პროცედურები. ვიცით რომ აი მაგალითად კლონირება ცხოველებში ხდება და ეს უკვე დატესტილი მეთოდია ცხოველებზე, მაგრამ არასდროს არავინ ამას ადამიანზე ამბოცემულობით არ გამოიყენებს. ჩვენ არ ვიცით. კი, აკრძალულია ეთიკურად. მესმის, მაგრამ მგონია რომ ეს ჩვენამდე არა, ეს ყველაფერი ნაცადია ალბათ უკვე, ასე მგონია. შესაძლებელია ვერ შეგესაუბრო. და დაახლოებით აი ასევე არის ეს პროცესიც, მაგრამ ცალსახად. თუკი მედიცინაში ეს ყველაფერი სწორად დაინერგება ძალიან ბევრ ადამიანს ფიზიკურ ტკივილთან ერთად, ხასიათსაც გამოუკეთებს, იმიტომ რომ შეინარჩუნებს ახალგაზრდობას დიდი ხნით. იცი რა მეტია, სიცოცხლის ხანგრძლივობაზე როგორ მოქმედებს, ხომ არ არის უკვე რაღაცა ერთგვარად ეს ესეთი გაახლოვება? კორელაციაში რამდენად არის, არ ვიცი, მაგრამ სავარაუდოდ იმოქმედებს, ხო, თუკი ორგანოებს ტრინს ბატონო, კუნთოვან ქსოვილს, რა ვიცი, რა გადარჩა, ნუ ბევრი დარჩა, მაგრამ ძირითადად სიცოცხლისხანგრძლივობა გარკვეულწილად, ხო, ამაზეც არის დამოკიდებული. ხო, აი ის თუ ფიქრობდი, მეტა კარგი იქნება თუ არა, თქო რა რაღაცა იმ სულ ახალგაზრდება, ის ფილმებში, ფანტასტიკურ ფილმებში როა, რომ ვერიგებს კარგი თუ არა და ახალგაზრდებს თურმე და დიდგვაროვნებს განსაკუთრებულად არეთმობათ ახალგაზრდობა. მათთვის არის ეს? ანუ სავარაუდოდ პირველი მომხმარებლები ისინი იქნებიან. კი ბატონო, გამოცადო საკუთარ თავზე და მე შედეგებზე ჩვენ მივიჯელოთ ისე ჩვენს ეთერში. ძალიან დიდი მადლობა, თეო, ძალიან საინტერესო იყო. გავიხედეთ ცოტათი მომავალში რა შეიძლება ადამიანებს ესე ვთქვათ წინ დახვდეთ რაღაც ეტაპის შემდეგ, როდესაც შეიძლება დადასტურდეს კიდევაც აი ესეთი ტიპის ახალგაზრდავება. თუმცა მანამდე ერთგვარად ჩვენი გონების გასავარჯიშებლად ხო შემოგთავაზოთ პატარა გამოცნობები? გაინტერესებს? როგორ არა? უკეთ მანამდე დამასვე. მარტო გინდა რომ მოიკრიბო მთელი ძალღონე? კი ბატონო, ისე არჩილსა და თინეთინ შორის შედგება მეხსიერების გასაუმჯობესებელი ტვინის სავარჯიშოები და ვინ იქნება უფრო სხარტი, ამას უკვე რეკლამის შემდეგ გავიგებთ. კი ბატონო, მე თანახმავარ.